გუკას უთხარი, აქ რა წერია? აი. აბა წაიკითხე, აქ რა წერია? ყოჩა. აქ რას უწერია? ა. ყოჩა. აქ? პა. კ. ეს? კ კ კ. გ. გადაშალე? ეს? ე. ტ. ყოჩა. მოიცა დედი. ეს? ვ. პ. ვ. ვ. ეს? შ. ზ. ეს? თ. ეს? ი. ეს? კ. ყოჩახ. ია. ყოჩახ. ეს? არა მე. ხო, რას ვეგ? მ, ხო? მ. ეს? ყოჩახ. უცესინგი ია. კი არ უწენზია. ქოლო თუნდა ნახოთ, იმიტომ ახლო დაგინდა. საბასე და ეგეთ. ხალი არ ვინ გახლოს. ნ, ეს რასოა? ო. ყოჩახ. ეს? ო. ეს? უ უ. პ. პ. გადაშალე ვიმე. მოიცა. ლამაზად გადაშალე. ეს? ჟ, შენ რო ვერ იძახი. ეს? ეს. აბა რას ვეგ? რ, ხო? რ. ხო. ორასს ვერ ვიძახით. ეს? შ. ეს? ყოჩა. ეს? უ. უ. ეს? შ. ფ, დ. ფ. აქამდე ვიცით ანბანი, ხო? მერე ვისწავლით კიდე. ეხლა ლექსები უთხრათ მამიკოს, აბა. აბა ეს ლექსი უთხრათ. ანა, ანა, ანუ პა. მერე? აი მინდა პირი ბანაო, თუ პირი ბანა და ეწახებებო თანაო. ყოჩა. აქ რა წერია? ბუკი ბეკეკა, ბუცი ბუცი თავები. არასუბო ბეკეკა, ქოლო დეცი დავრები. ხა გაბოებულ დივანზე. გაბოებულ დივანზე, ყოს ფუფულა ბარისო, არადოლო ბიჭივა ყოველდილით ვანდისო. ყოჩა. ეხლა უსი ერთს რომ ერთი? მიამატოთ. რამდენია ბაწია? არ დაიბნა ბაწია, ორი ყური აწია. ყოჩა. ეხლა ზაბო გაწია. ესა კუნთი გაწია, დამაკატე ხელები აქ ნემსება. ეტამ ჩემი დედიგო, როგორ გიალექება. ყოჩა. ეხლა თოვლი. პაპი ადარი, ასეთია ზამთარი. ყოჩა. კიკლი. კიკლი კიბესა, კუცისტების ციხესა. ბაწიები კუპია, მელა წიწა სიესავს. ტაფილო მაქვს ჩანთით, აქეთ სამონ ზანდითო, აცამოვა, არაო, მელა მადუ არაო. ყოჩა. სწორედ ძას. ნუ შეშინდი. ია, კია მოწენჯია, ხოლო თუნდა ნახოს, მიწა. ახლო დადიჯდა. სხვა ბავშვებსაც. ეტის ქელი არ ვინ გახლოს. ყოჩა. კიდე რა ლექსი ვიცით აქედან? ეხლა ისა თქვი, სტუმრად. იყო მელა ერთი, ალაცალაცას ხელა. აზმოსენა გაახალა მელამ ყელა და გააგდებს მელა, იმიტომ წირს ასე მწარეს. ეხლა მგელო შენ თუ. გალამასტები, იმიტომ ფას. რატო აურიე ლექსები? ფას. ეხლა თოვლი მოსულა. მოსულა მინდორი დაუფარეა. ბებოს უსენა მომეცის, ვითომ თავს შეუწამია. ყაყაჩუსა? მოწითისა. ყველან დაუმჩენებია. სად არის ყაყაჩუსა მოწითისა? ვიპოვოთ? ხო. აბა სად არის? სად წერია ყასო? სად არის? აბა. სადა ხარ? აბა. აი. ყაყაჩოსა. მოწითისა ანა დაუმსენებია. ანა მარია კალი წალებია დედა გაუხარებია. ოჩახ. ძაღლი. სუგა კატა. ისო კატა ჩემი. ეს დაია. ოჩახ. ჰაუ ჰაუ. ხორუნუფსე ჩემს ესოსი დილდილასო ვერ გაკატა დილდილასო ცეპატარას წიწილა. ოჩახ, აბა მამიკოს რას ეტყვი გენატრება, აბა შემოხედე კამერას. ხო. რას ეტყვი აბა? ალაფში. გიყვარს მამა? ხო. რას დააპარებ აბა ელაპარაკე მამას. ფიშავლი აფუ ფუ ფუ. უთხარი კუკას რამე აბა? ბლე ბლე. ნორმალურად ილაპარაკე ეხლა. ბლე ბლე ბლე. ვინ გაბრაზებს სახლში უთხარი? ბაჯუ გაბრაზებს? ო. კიდე ვინ გაბრაზებს? ბაჯუ და ბექა. კიდე? რას გასწავლის ბექა? ფუჯეკას. ფუჯეკას? ცუდ სიტყვებს ხო? ხო. აბა შეიგინე მამასთან ნახე როგორ იგინებინ. ჩამოწიე წიგნი გოგო. რატო? შეაგინე გუკას აბა. მიდი. ანა მარია. მიდი რომ მამამ უნდა ნახოს ესენი. რა? აი უნდა გიყუროს მერე. არ მიყუროს. რატო? და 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 დაუქნი მაშინ მამას ხელი და გამოვთოთ. რას ეტყვი აბა? გიყვარს? ხო. რა გამოგიგზავნოს? კევი მიყიდოს. კიდე? დე, გუკა სად არის წასული? რომელება დაწია. ანა მარია. გუკა სადაა წასული დე? შედექში. შენ სად ახარ? აქ. სად? საქმში. საქართველოში ხარ? ხო. ეს რასა? ფუ დედი. გინდა გუკასთან წასვლა? ხო. წაგიყვანოს? ხო. რო ჩამოვაკოცებ ბევრს? ხო. ექა. აქ. ქა. ქა. ნახა. და აღარ მინდა ვწამლა. კაი. დაუქნი გუკას ხელი, კარგი? აგა. კოცნა გაუგზავნე? აგა. მიყვარს არ უთხარ? აგა. სად წახვედი? აგა დამიღო. რატო? ანა მარია. გამოცე. რატო? გუკამ უნდა გნახოს. მოიხედი აბა უცებ და უნდა გამოვრთო. ბაი ბაი უთხარი. ბაი ბაი. გუდაი. მიყვარხარ დაუყვირე. გუკას უნდა ჩაეხუტო რო ჩამოვა. ხო. აბა როგორ უნდა გაიქცე გუკასთან რო ჩამოვა? ეგრე? ბევრი უნდა აკოცო? გუკა ნახე რა მაგარი ჩუსტები აცვია გუკა. ვინ მოგიტანა ჩუსტები დე? თორისა. შენ დაბადების დღეზე რა გქონდა? მე კუზე. მერე რა ჩააქრე? სამში. და დედას ქონდა დაბადების დღეზე ტორტი. ხო, როგორ იმღერეს შენ დაბადების დღეზე აბა? ლა ლა მადი დეა ეგრე. მერე ბოლომდე იმღერი აბა. იმიტომ დედა დაბადების დღეა კუზეა. შო. წახვედი? აბა ჰე. გაუგზავნოთ გუკას ეს ვიდეო. ხო. მერე რო იტყვის რა მატრაკვეცაშვილი მყოლიაო, თქვას ეგრე? ხო. ჩამოვიდეს გუკა თუ შვედეთში წავიდეთ?